პირადად ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონ გელას. Ძალიან საინტერესო ლექცია იყო, ძალიან საინტერესო კითხვა პასუხი იყო და პრეზიდენტ სააკაშვილის ჩართვაც იყო, შესაბამისად შეხვედრა იყო უდაო, ძალიან საინტერესო და მე იმედი მაქვს, რომ ბატონი გელა ხშირად გამართავს შეხვედრებს პრეზიდენტ სააკაშვილის ბიბლიოთეკაში, სადაც პრაქტიკულად ყოველდღიურად უაღრესად საინტერესო შეხვედრები იმართება ნებისმიერ ადამიანთან, ვისაც აქვს სურვილი დაესწროს ასეთ შეხვედრებს.